დმანისის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ქართული ოცნების წევრებმა განაცხადი შეიტანეს. კოალიციის ინფორმაციით 3000-მდე ჰექტარი მიწის ნაკვეთი მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატის ოჯახის წევრებს საკუთრებაში გადაეცათ. კოალიციის ლიდერების განცხადებით რამდენიმე სოფლის მოსახლეობა საძოვრების გარეშე დარჩა. ამ და სხვა პრობლემებზე სასაუბროთ კოალიციის წევრები ადგილობრივებს დმანისის კულტურის ცენტრში შეხვდნენ. შეხვედრის მთავარი თემა განათლება, ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობა იყო. ქართული ოცნების ლიდერებმა ამომრჩევლებს კოალიციის პროგრამაც დააცნეს. მიმართეთ გამგეობას მოთხოვნით, რომ ყველა ის სამართლებრივი აქტი, რის საფუძველზეც მოხდა ამ მიწის ნაკვეთების გასხვისება, უმოკლეს ვადებში გადმოგვცენ ჩვენ, რათა ჩვენ შევისწავლოთ და მოვახდინოთ შემდგომი რეაგირება. მთელი საქართველო, ისე როგორც დმანისის რაიონი ეკუთვნის ქართულ ხალხს, საქართველოს მოსახლეობას და შესაბამისად ყველას უნდა ქონდეს ამ სიმდიდრით, ამ სიკეთით სარგებლობის თანაბარი შესაძლებლობები. ვერც ხნავთ, ვერც ვთესავთ, არც საწვავის ფული გვაქვს. აი, პირდაპირ გაღატაკებული და გაუბედური.